ეუთოს ფაქტების დამდგენმა მისიამ საქართველოში ადამიანის უფლებების მდგომარეობის შესახებ მოხსენება გამოაქვეყნა. მისია იკვლევდა მხოლოდ ბოლო 1 წლის განმავლობაში განვითარებულ მოვლენებს. ანგარიში შედგება 192 გვერდისგან. ერთ წელიწადში რა უნდა გააკეთო, ეგეთი, რომ შენზე 192 გვერდი დაიწეროს. საქართველოში ადამიანის უფლებების მდგომარეობაზე დამოუკიდებლობიდან დღემდე პერიოდზე რომ დაწერილი იყო ანგარიში 250-300 გვერდი ნორმალური იქნებოდა, მაგრამ ერთ წელიწადში 192 გვერდი ბიჭო. მარტო სარჩევია 2 გვერდი. იცით სარჩევის პირველი გვერდი როგორ სრულდება? ესე ქვია პუნქტს. სხვა რეპრესიები ოპოზიციის წევრების მიმართ. ანუ რეპრესიები ხო დაალაგეს ლამაზად ესე თითო-თითოდ იურიდიულად მუხლების, უფლებების, თავისუფლებების მიხედვით და არის კიდე რაღაცები, რაც არაფერში წერია და სხვა რეპრესიები. სულ ერთი აბზაცია ეს სხვა რეპრესიები, მაგრამ 192 გვერდს რო წერენ შენზე და რაღა კიდე დასხვა მაგის დედავატირე. იცით რა წერია ამ ერთ აბზაცში? აქ წერია, რომ ოპოზიციის წარმომადგენლებს ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ტერორში უწევთ საქმიანობა. ეს არის დასხვა. ზოგადად რა. ეს ხო გასაგებია, ვიცით. ცალკე ბევრი აღარ ილაპარაკეს რა. ეს არის დასხვა. ამის გარდა გახდა საჭირო 192 გვერდის დაწერა. ყველაზე მძიმე 10 ციტატას წაგიკითხავთ. ზოგიერთ შემთხვევაში ძალადობა შესაძლოა წამების ზღვარსაც აღწევდეს. ამ ყველაფერს თან ახლავს დამნაშავეთა თითქმის სრული დაუსჯელობა. მაგ დიპლომატები რო არიან თითქმის სრული და ნეტად ვინ ნახეს დასჯილი. ეთქო ღარიბას თვლიან ეგეთი. ხელისუფლებამ ეტაპობრივად შეზღუდა გამოხატვის და შეკრების თავისუფლება. მთავარი ოპოზიციური პარტიების აკრძალვის მცდელობა საფრთხეს უქმნის პოლიტიკური პლურალიზმის არსებობას. ხელისუფლების კრიტიკოსებზე თავდასხმები ხშირად ხდება საჯარო სივრცეებში და დღისით აშკარა დაუსჯელობის პირობებში. უნდა ჩატარდეს დაუყოვნებელი, დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი გამოძიებები წამების ბრალდებებზე. დაუყოვნებლივ და უპირობოდ უნდა გათავისუფლდეს ყველა პირი, რომელიც პოლიტიკური მიზეზებით არის დაკავებული. ესა და ეს კანონები უნდა გაუქმდეს. ვინც ვერ მიხვდით რომელ კანონებზეა საუბარი, არც გეტყვით. არც გეტყვით, იმიტომ რომ არ მინდა რომ თქვენი აურა დავაფინძურო. ანუ მეტი პოზიტივი თქვენ მან დარჩა. უნდა შეწყდეს ჟურნალისტებისა და მედიის წარმომადგენლების ტარგეტირება. ეს ლამაზად ვერ თარგმნეთ. ას ხო მიხვდით რომ მედია და ჟურნალისტები რო გაქვთ მიზანში ამოღებული, აი ეგ შეწყვიტეთო. სახელმწიფოებმა უნდა განიხილონ წამებისა და არაადამიანური მოპყრობის ჩამდენთა პასუხისგებლობა, მათ შორის საერთაშორისო მექანიზმების გამოყენებით. ეს იყო 10 ყველაზე მძიმე ციტატა დასკვნიდან. მართლა კი არა, ეს იყო 10 ყველაზე მსუბუქი ციტატა ანგარიშიდან. მძიმეებზე გადავალ ახლა. სანამ ყველაზე მძიმეზე გადავალ, მანამდე მცირე შესავალი საერთაშორისო სისხლის სამართალში. ადრე რამდენი უბედურება მოხდებოდა, ყველაფერზე ცალკე ტრიბუნალი კეთდებოდა. იუგოსლავიის ტრიბუნალი, რუანდის ტრიბუნალი, სიერა ლეონეს სასამართლო, იმის სასამართლო, ამის სასამართლო. ერთ დღესაც სახელმწიფოებმა თქვეს, რომ ყველაფერზე ცალ-ცალკე სასამართლო რო არ ვაკეთოთ, იყოსო ერთი და ყველასთვის. ასე შეიქმნა ICC, საერთაშორისო სისხლის სასამართლო, რომელიც ინტერესდება მხოლოდ 4 დანაშაულით. ესაა აგრესია, ომის დანაშაულები, გენოციდი და კაცობრიობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაული. ამ სასამართლოს ბუნებრივია აქვს აღსრულების პრობლემა. ძლიერი სახელმწიფოების განსაკუთრებით ატომურ ბომბიანების დამნაშავეების დაჭერა ჭირს, მაგრამ ჩვენი კალიბრის გამს კი როდრიგო დუტერტე გაგიგიათ კოცები. ფილიპინების პრეზიდენტი იყო. 100 მილიონიანი სახელმწიფოსი. არავისზე ნაკლები ქოცი არ ყოფილა.
ჰააგაში ზისახლა. ლორენ გბაგბო იცით? კოტ დიუარის პრეზიდენტი იყო. ეგ ჰააგამ გაამართლა და დაბრუნდა თავის ქვეყანაში. ამიტომ თქვენ არ შეგეშინდეთ კოცებო, სიმართლე არ დაგეკარგება. გამორიცხული. ეუთოს დასკვნაში ხვდებით ასეთ თავს. რეკომენდაციები საერთაშორისო საზოგადოებას. მე-16 რჩევა. სამწუხაროდ საქართველოსთან დაკავშირებით ეუთო კაცობრიობას სულ 18 რჩევას აძლევს. და მე-16-ს წაიკითხავთ. რომის სტატუტის წევრმა სახელმწიფოებმა შეიძლება განიხილონ საქართველოს სიტუაციის მიმართვა სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოში, ICC-ში. იმის გათვალისწინებით, რომ იზრდება პოლიტიკური დევნის, წამებისა და სხვა არაადამიანური ქმედებების მაგალითები. მოდი განვიხილოთ, რომელი დანაშაულისთვის შეიძლება მოხვდეთ ქოცები ჰააგაში, თუ კი ასე გააგრძელებთ. როგორც უკვე გითხარით, ჰააგის იურისდიქცია 4 დანაშაულზე ვრცელდება. გენოციდი, ეხლა გენოციდი არ ჩაგიდენიათ. მადლობა კეთილ დიქტატორს. ეს არ გემუქრებათ. ომის დანაშაული, რავი, სანამ ბიძინა გვყავს, მანამდე ომი არ იქნება. ამიტომ ესეც გამორიცხულია. აგრესია ეს არის ერთი სახელმწიფოს თავდასხმა მეორეზე. რავი, ეს რომ გინდოდეთ, ვერ ჩაიდენ. მარტო ბათინკები გვაქვს ჩაი, რითი უნდა და ეს. ორ წყვილ ბათინკს ესვრით თუ რასი. თან რავი, ეგეც მართლა აი 1000 წვილი მე 2 წვილი ეს ისიც გათავდნენ. კაცობრიობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაული. აი ეს არის ადამიანის უფლებების მასობრივი დარღვევა, რაც უკვე ჩაიდინეთ კოცებო. მაგრამ თქვენთვის კარგი ამბავიც მაქვს. საერთაშორისო სისხლის სასამართლო რომ დაინტერესდეს თქვენით, ადამიანის უფლებების დარღვევა უნდა იყოს ფართო მასშტაბიანი ან სისტემატური. თქვენ მარტივად შეგიძლიათ თავი დაიცვათ ასე. რაც ხა 100 კაცი ვაწამეთ, რა ფართო მასშტაბიანია. რამდენი კაცის წამება ჩაითვლება კაცობრიობის წინააღმდეგ მიმართულ დანაშაულად? ეს ასე ზუსტად არ არის განსაზღვრული, რომ 1000 კაცის წამება უკვე აღწევს კაცობრიობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაულის სიმძიმეს და 100-ის ვერა. მაგრამ პრაქტიკას თუ ჩავხედავთ, სამწუხაროდ ეგეთი ამბავი იკვეთება, რომ ასეულობით შემთხვევაზე არ ინტერესდებიან ხოლმე. კოცებო, ეს ისე არ გაიგოთ, რომ ერთი 800 ადამიანის წამების პონტი კიდე გაქვთ. რაშია იცით საქმე? საქმე იმაშია, რომ დრო იცვლება. დასავლეთი ადრე თუ 1000-ობით შემთხვევაზე იღვიძებდა, ახლა შეიძლება ასეულობით შემთხვევაზეც იმოქმედოს. ჩემს წინა ეპიზოდს თუ უყურეთ, გახსოვთ რა იყო ეპიზოდის სახელწოდება? დიქტატორებს განსაცდელი ელით. არ არის კარგი პერიოდი დიქტატორებისთვის. ჩემი თუ არ გჯერათ, კითხეთ მადუროს, ბაშარ ასადს, ალი ხამენეის, მოშტაბას. ამიტომ ნუ იმოქმედებთ ძველი სტანდარტებით და ნუ იტყვით, რომ ლუკაშენკომ 300,000 კაცი აწამა, მე 100 კაცის წამების გულობიზა მიჭერთ მაგის დედავატირე. გაითვალისწინეთ, რომ წამება მხოლოდ ცემა, დაკავების მანქანაში გამოკეტვა, გაზის კაფსულის შეგდება და კარის გამოხურვა არ არის. ბანერის მოხატვისთვის ადამიანის ციხეში ჩასმაც წამებაა. ტროტუარზე დგომისთვის ადამიანის დაჯარიმება 1 წლის ხელფასით, დაყადაღება, ფინანსური ტერორი, ესეც შეიძლება დაკვალიფიცირდეს წამებად. მცირეწლოვანი შვილების თვალწინ ადამიანის გაჩერება, საათობით ლოდინი, ნარკოტიკის მოხმარების დაბრალება, ნარკოტესზე წაყვანა და ასე შემდეგ. ესეც შეიძლება აღწევდეს წამების სიმძიმეს. ამიტომ მხოლოდ ვინც სცემეთ და გაზის კაფსულა შეუგდეთ, მარტო მაგათ ნუ დაითვლით თქვენ. შეიძლება 1000-ზეც ახვიდეთ. ნუ დაიმშვიდეთ თავს იმით, რომ ჰააგამ პუტინის წინააღმდეგ რო დაიწყო გამოძიება, ვის რა ფეხები მოსჭამა. თქვენ არ ხართ ბირთვული სახელმწიფოს წარმომადგენლები. თქვენ მოგჭამთ. თან ისიც არ გამორიცხოთ, რომ ერთ დღეს პუტინიც აღმოჩნდეს ჰააგაში.